გამარჯობათ ხალხნო, მე და ცოცარი ვართ და ესე იგი ათასიანები რაც გვაქვს, კოკა, უნდა გავუშვათ. ან ხო იცი პროცენტულობის ჩასწორება შეიძლება რა? ხო, ხო. რაც შეიძლება დაბლებზე. დღეს ვინადირებთ უდაბლეს პროცენტებზე რა. ერთი წუთით რაღაცა განათება არ მომწონს და ცოტა გავუნათდეთ, რომ თევზაობთ. ანუ ფიშინგ ვიდეო არის ეს თუ რა ხდება? კაი, 1.7-ში ეს თუ გავარტყი უკვე ლეჯუსა ვარ. არა. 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 არა, ცოტა ადრე უნდა შეანელოს რა. კაი, დავაი, რამდენში? ხუთში. ხუთი. დავაი. არა. ეს ადრე შენელდა. უი, ხალხო, მართლა, რა უნდა გითხრათ, ვაფშე დამავიწყდა. პრომოკოდი აქამდე არ მუშაობდა, კომენტარებში იქნება ხოლმე აპინული, მაგრამ აქამდე არ მუშაობდა, რაც 5%-ს ამატებს. იასნია აკებსტარი რო უნდა გამოიყენოთ, ხო ყველამ ვიცით. შეტანა ვისაც მოგინდებათ, თოფაპს დააწვევით მარჯვნივ და აკებსტარს ჩაწერთ და გააქტიურებთ. თუ ხოძზე ვიქნებით და ამ YouTube-ის ვიდეოების შემდეგ გაგვიგრძელეს, აქედანაც კვირდებით, როგორც CS:GO სკინზე გვაქვს, აქედანაც კვირდებით, რომ გაგითამაშებთ სკინებს. 9. 9%? 9. 9%-ში თუ უშვებ მეორესაც დაგიმატებ მაშინ. ეს ჩვენია მე მგონი. ეს არა, გაი. კაი. ბიჭო, რა არის, იცი? მოდი, რა ვქნათ, იცი? ავრიოთ, უყურე. ამას არ ველოდებოდი სიმართლე რომ გითხრა, მაგრამ მოდი ესე გავაკეთოთ კიდე. და აი ეხლა გავუშვათ. ედ მიეცი ეხლა ძმა, აბა. გაიჭედე, გაიბაგე? სკინი ხო უნდა დაამატო. ხო, მაგრამ სკინი ხო მოვიგე. დამსკის ედ ხო უნდა გააკეთოს. თავისით ხო უნდა ქნას ეგ და 9. აუ ამრიგა რა. შენი ვაიმე, აი რა, რატო გააკეთა ეს რაღაც დებილობა რა. აი, ისევ 600 გვაქვს USD-ში და ქულებით 50000 და გადაცვლილი მაქვს სკინებში რა. ჩვენი მიზანია დღეს ავიდეთ 200-ზე. 200,000-ზე. დალშე. ეს შორია წესით. აბა რა. კაი, დავაი, მითხარი კოკა რამდენში? გართმაზეა რა. რამდენ პროცენტში? ხო. 11 აუწიე. კაი, მაშინ მესამეს დაგემატებ 11%-ში თუ უშვებ. და დავაი. მიდი ბიჭო, არა. ბიჭო რა უნდა? მოდი. ეხლა მოდი ესე ვქნათ. და გაფიქრავს ხანტარესი, არა. კატასტროფა, საჩიანელა დედას ვიცი. კაი, ეხლა მოვიქცეთ ესე. 2000-იანი 71%-ში გავუშვათ, აუ სწრაფი უნდა ვიქნე. ეს გადავიდა წესით. ხო, გადავიდა. აი 71%-შიც რო არ გვიგდებს, უკვე აი აქ სწრაფ სამს გავუშვებ ეხლა მე. კიდე მალე. ანუ რას აკეთებს, ძმა, რაღაცა ჭირს, ბიჭო. რა ხდება, ბიჭო, ვერ ვხვდები დედას. ეს ურევს ხალხო რა და მირევს პროგრამას რა. ე თუ აპგრეიდ ხო უნდა ქნა ეგრევე შეჩემისა. აბა რა. ესე რა. კაი. და კოკას საყვარელ ციფრზე გადავედი და მიდი ეხ. იკადრე ეხ, იასნია, აბა რა. აბა რა. 25-იანი გადაზიზინებული გვაქვს აგერ, ეს გამორთოთ და გადავედით ჩვენს 1000-იანებზე. ეხა დაბალი პროცენტულობა უნდა მითხრა კოკა. დავაი. მითხარე. 7. 7. მიდი რა. მიდი. ჩვენია მე მგონი. ხო, გაჩერდი ბიჭო რა. ო ძალიან ატრაკებს, არ მომწონს ეს ფაქტი. 3 მოდი. 3. მიდი ბიჭო. ძალიან რთულია, ძალიან დაბალ პროცენტში ძალიან რთულია. 14, 14, 14, 14, 14. 14, აგერ 14, დავაი. დავაი, ეგ არის. ეს ჩვენი. გაჩერდი ბიჭო, აი. ძალიან ატრაკებს. ბიჭო, ძალიან რთულია. რთულია, მაგრამ არა ძალიან ადრეანელებს რა. მოდი სწრაფი გავუშვათ. მოდი ერთი სწრაფიც გავუშვათ ახლა. იგივე 5%-ში. აი ახლა უკვე უნდა გადავცვალოთ ეს. აბა რა. მინიმუმ 1%-იანი იყო ეს. ხო, სვეტში დედას გებისები მე მგონი 1%-იანი იყო. კაი. რაღა მე მგონი შეხედა. მიდი. შენი დედა ვატირე. 5 არ მოწონს. კაი, 71-იანი 3 და მერე გავუშვათ 1 5 ნელი. 5 არ მოსწონს, მაგრამ 51-ზე ორივეჯერ დააგდო. კი. კარგი ხარ? იგივე? არა რა. მოდი ესე მოვიქცეთ ახლა 51-ზე გავუკეთოთ სწრაფი. აბა რა. 51-ზე სწრაფი. არ გაფუჭო. აბა რა. ვახ. აი ხა უკვე გაფუჭდება და ეს გავუშვათ 5-ში. ვახ, მეთქი დააგდო ბიჭო. ის ძალიან კაი იქნებოდა ეხლა რომ დაეგდო. კაი, 7-იანი უფრო მომწონს რა. მიდი. კაი. როგორ მოვიქცეთ ეხლა ჩვენ? რამდენ პროცენტში გინდა მითხარი ეხლა 4000 რომ გადაგიცვალო? 18. 18. 18 და გავუშვათ ნელი. მიდი ეხლა. მიდი ეხლა. ოუ, ხან რანაირად ანელებს და ხან რანაირად იმაშო. დავაი, ეს გჭირდება. არა. ვაიმე? გადავიდე. აბა ვნახოთ. რა სიზავს ამაზე? ესეც შორს გაჩერდა, ხო? ახლოსაც არ მივიდა. აი ამაზე უკვე დროა რომ რამე ბობოლა დავიჭიროთ რა. დავაი. მიდი გთხოვ ეხლა. გამართლოს ტაქტიკამ გთხოვ. გთხოვ. აბა რა, 1%-იანი იყო. აუ, კაი რა. ო 170 გვაქვს ხო? და რომ შევასრულოთ ჩვენი გეგმა, გვჭირდება 60%? კი. კი. მიდი და. და დღევანდელი გეგმა შესრულებულია, მითხარი, გთხოვ. აბა რა! ვაიმე, ესეც ძალიან დაბალი იყო არა და დაახლოებით 12-13%. დაჟე ორი ისეთი ლამაზი სკინი გვაქვს, რომ იმენა ერთმანეთის შესაფერისი, დედას გებიცი, ესე ლამაზად. იმენა ესე ლამაზად არ ვიცი რა. იმენა ლეგენდა ჩვეულებრივი. და ეს ვიდეო ამითი სექსუალურად არის დასრულებული. 200,000 გვაქვს, როგორც დაკვირდით და პრომოკოდი არის აკებსტარი. 50. 150 ზემოდან. ოჰო. ანუ 150 არის 1800. უსოდ. წავედით ხალხო.